დღე მშვიდობისა, გაია, მივესალმო ჩვენს მაყურებელს. ბატონო, გამარჯობათ. ჩვენ ვართ რუსთავის ბაზარში. მოვიერეთ ყველა ბაზარი თბილისში, რაც კი რამე არსებობდა და ძალიან მაინტერესებს რუსთავის ბაზარში რა სიტუაცია, როგორი პროდუქტია, როგორი ფასებია. ყველაფერი ძალიან მაინტერესებს. მე პირველად ვარ აქ. აი პირველად ვარ აქ სტამბულის ბაზარი, როგორც ამბობენ. ა ვიცოდი რომ ბაგდადი ქვია, მაგრამ გამისწორეს მითხეს სტამბულის ბაზარი. რადგან ნინოჯან თბილისში არ გეუბნებით არაფერს, მე თბილისელი გოგო ვარ, პრობლემა არ არის. უბრალოდ გეუბნებით, რომ ფასები არის იქ ძალიან გადიდებული, აი ესეთი გაზდილი, ანუ იმიტომ რომ ძალიან ძნელია ცხოვრება თბილისში, მაინტერესებს სტამბულის რუსთავის ბაზარი, როგორი ფასებია. და შევადაროთ თბილისის და რუსთავის ფასები. როგორ გაინტერესებთ ხალხნო? რა იცი, იქნება აქეთ მოხვათ ოქტავოი და იყიდით და წახვალთ. აი არაფერი არ იცის. ყველაზე მთავარი არ დაგვაუწყდეს. დღეს პიკნიკზე ვართ ჩამოსულები რუსთავში. რუსთავს აქვს უმაგრესი პარკი. არ ყოფილვართ ჯერ, უნდა ვესტუმროთ და პარკში უნდა მოვააწყოთ ესე ვთქვათ ჩვენი პიკნიკი. დღეს ორივე ერთად ვამზადებთ ბოსტნეულის და ხილის ასორტს. დავჯდებით ესე გემრიელად და განვიხილავთ საჭირო როტო საკითხებსა. მანამდე მოდი ახლა სანამ შოპინგს დავიწყებთ რუსთავის სტამბულის ბაზარში. დავლიოთ კოკაკოლა. როგორც წესი, გაჩვენოთ ჩვენი აი ეს ლამაზი ჩანთები, ნატურალური. გაია, აჯა. ჩვენ როგორც უკვე ვიცით, კოკაკოლა არის მთავარი მხარდამჭერი UEFA-ს 21 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატისა და ეროვნული ნაკრების. და ჩვენ ეხლა გვყავს აი აქ, ნახეთ, ჩვენი საამაყო ადამიანი, რომელმაც საქართველოს სულ სხვა კუთხით წარმოაჩინა და იტალიის მეფეა უკვე სიამაყეა, ესე ვიტყოდი. ჩვენი ხვიჩა კვარაცხელია და ამეთი არ მთავრდება. ყოველ მომდევნო გამოშვებებში ვიხილავ ქართველ ფეხბურთელებს. კი ბატონო. ჩვენ საამაყო ფეხბურთელებს და საამაყო ადამიანებს. ნაკრების 22-ვე ფეხბურთელის ფოტო იქნება გამოსახული კოკაკოლას ყველა ახალ გამოშვებულ სერიაზე. სოხო. დავლიოთ ახლა და შეუდგეთ ჩვენს საპიკნიკე შოპინგს. გავიგრილოთ ჩვენი გულები. მოდი ვიყიდოთ აქ, გაია. აქ ვინ არის? შენ გენაცვალე, როგორ ახართ? კარგად, შენ. რეჰანი მინდა, რეჰანი რა ღირს? აი აქედან ავიღოთ. პატარა კონები ახლა შენ ბევრი არ გჭირდება. ტარხუნა არ გვინდა, ტარხუნაც გვინდა. ყველაფერიც გვინდა. ხალბატონო, რა ქვიათ? ვინ? არზუ. არზუ ჯან, ჯიგარი, ეს რა ღირს? 20 თეთრი ეკონანა. ნახე, აი რა кай ბაზარია. ესე იგი, კონა ღირს თბილისში 50 თეთრი. 50 თეთრი კონა, აქ ღირს 20 თეთრი. ანუ 50 თეთრად ორ კონას იყიდით, გაიგეთ? ანუ ერთი ცალი გეკობა საჩუქრად მოგდეს რა. როგორც თბილისელი გოგო, ვა, რა იაფია? ავიღებ, რატომაც არა. ხო, ჯიგარი, შეთახაშოში რა ღირს? 50 თეთრი. აჰა, წარმოედგინე. რუსთავი გლიჯავს. აზრუჯან. აუჯან. ტარხუნა რა ღირს? ტარხუნა რა? 60 გრამი კი ალბათ. აჰა, ცაბად. აა, სხვაგან ლარი ღირს ტარხუნა. ორ ცალი ავიღოთ. ანუ ლარი 20 და 50, ლარ 70. ხო კი ამ. ბარემ ერთი ციტაკაც მომეცი, ბარემ ორი ლარი იქნება. ვა, ორი ცალი, ნახე რა кай გოგო ხარ. ერთი ციტაკაც ჩუქარია. კი ბატონო. კაი, ფული შენ გაქვს? კი, ბუღალტერი. და გავიწყდეს რომ 30 ლარი გვაქვს, 30 ლარში. ცელოფანი არ გვინდა, ჯიგარი. არ გვინდა ცელოფანი, მომეცით ეკოლოგიურად. მარკები გვაქვს, ეკოლოგიურად სუფთა. კაი, ესე იგი შევიძინეთ ახლა ჩვენ ტარხუნა, რეჰანი და მწვანე მწარე ციტაკა. სალათს ვაკეთებთ. კიდრი პომიდორი, ქართულ სალათს ვაკეთებთ გემრიელს. ხო, კარგი, კახური ზეთით გემრიელად აიღე ხურდა, ჯიგარი, დავაი ბუღალტერა, მივარ დღეს. ხო, ესე იგი რა უნდა ვიყიდოთ? პომიდორი უნდა ვიყიდოთ კანქს. კაი, კიტრი უნდა ვიყიდოთ. კაი, კახურზეც უნდა ვიყიდოთ. კაი, ისა. ყველი უნდა ვიყიდოთ ახალი ამოყვანილი. კი ბატონო, კიდე კარგი ხახვი უნდა ვიყიდოთ. და მინდა ნახავთ თუ შაშკლავი იქნება, ეგეც ნახოთ. კაი, შოთის პური, კაი, ხილი, დავწვევით გენაცვლოს გან პარკში, ჯან ღურბან. აქედა კოკაკოლასა დავლევ, აქედა ხილი, აქედა. ბუნების სიახში გამოკოტრიალდებით და წვენტი ყველის ჯამი ყვარს. მის გაკრაჭუნება Mamazolo skotsna mi khvas tvalis chamajune Aha shinga
გამარჯობა. გაია. კახურიზეთი გვინდა? აი, მე ხარ. აი, პატარაში, რა ღირს? ორნახევარი. გოგო, ძმარიც მინდა, ძმარიც. ძმარი, ძმარი. გაბ ღვინი ძმარი? ეგეთი პატარა ბუთლებიც მინდა გერაცხავოს გაია. ქალბატონო, ძმარი რა ღირს? ძმარი ეს მოძილი ლარნახევარი ეს 60. აა. ესე იგი 500 მილილიტრიანი ბოთლი ძმარი. ოჯახის ძმარი, ღვინის ძმარი, ღირს ლარნახევარიო და აი ესეთი პატარა ბოთლით 70 თეთრი ხალხო. რუსთავში ჩამოვდით, ჩამოვდით. მეც ლამის არის რომ შოპინგი ხაშურიდან რუსთავში მოვიწყო ხოლმე რა. ყოველ კვირას მომდივარ აქ, всё. ძალიან მომეწონა, ძალიან მომეწონა ბაზარი. ესე იგი სულ რამდენი უნდა მოგართვათ? სამახევარი და 3 ლარი მომეწონა. აჰა, ფასდაკლებას გავკეთე 3 ლარში ჩავედიეთ. აჰა, სამოტანე. აიღე. გენაცვალოს გაია ჯანამ. აბა ბარაკა, ბარაკა. მოკეთ, მივდივართ ახლა დანარჩენი რაღაცები უნდა ვიყიდოთ. წავედით. აი რა კარგი ვარდისფერი პომიდორია. გამარჯობათ. რა ღირს აი ეს ვარდისფერი პომიდორი? პომიდორი 5 ლარი. სხვაგან 8 ლარი ღირს, ხალხნო 8 ლარი ღირს თბილისში. კი ბატონო. კიტრი რა ღირს? კიტრი 3 ლარი. ესე იგი, გაიანი, მოდი აქ ავიღოთ პომიდორი. ძალიან მომეწონა. აა ეტყობა რომ უკვე კარგად შემოსული პომიდორია, კარგი ჩამწიფებული, ქართული. და ნახე, აი ეს წვეტიანი, ეს წვეტიანი. აი ეს წვეტიანები ნახე. აი სოფლის პომიდორი. აი, хорошо, ვიყიდოთ 1 კილო. 1 კილო. როგორ მიდის თქვენი მუშაობა? კარგად არის. კარგად არ მიდის? რატო? ხალხი არ შემო. ქვეთან უფრო იაფია, ვიდრე თბილისში. თბილისში არის ძალიან ძვირი. ხალხი არ შემო. ვა. რატო რუსთავში ჭამარობდა? 6.80. ამოიღეთ 5 ლარის გააკეთეთ. 5.40, 5 ლარი მომა. აჰა, ფაზაკლებით 5 ლარი. ცელოფანი არ გვინდა? არა, кай ფასაც ვიყიდეთ, кайა. ხახვი რა ღირს თქვენთან? 2.5. აჰა, 2. აა, ესე თბილისში ზუსტად ეგეთი ფასებიც არის. მოკლედ, როგორც ხედავთ, რუსთავის ბაზარში ჯერერთი ძალიან სუფთა, ლამაზი кай, ყურადღებიანი ხალხი არიან. ყველა ღიმილით არის. ძალიან აი კარგი, კარი აურით, სუფთა. და ისეთი რაღაცები დავინახეთ, რომ მაგათა თბილისში ესეთი ვარდისფერი პომიდორი 9 ლარი ღირს, 8 ლარად ესე ვითომ მოგცემენ. ზოგ ადგილას 12 ლარი ღირს და რუსთავში არის 5 ლარად. რა მაგარია, ხო? როგორ გული რამდენი დაგჭა? გული, დაიცა ფული და ბინა. ბუღალტერ. და. 2 3 აჰა. 20 ლარი გვაგჯერ. წავედით, წავედით, წავედით. ხო, გრძელდება ჩვენი შოპინგი. кай, აჯა. კიტრი დავინახე, იქ ძალიან კარგი და ქორფა იყო, აი მოგეწონა? ახალ-ახალი წამოდი რა. მოდი. ბარემ იმ ქალთანაც მწვანსაც ვიყიდი მე მაშინ. ხო, кай, ხო დაგჭაო ხრა ფსაყიდები და ვიყიდოთ. გამარჯობა. აი, კარგი კიტრი აქვს. მასალა ლამაზია. რა ღირს? 3 ლარი. 3 ლარი. ეს ჩვენია ქართული კიტრია უკვე, ხო, ადგილობრივია. ხო. ძალიან კარგი. ანუ როგორც ხედავ, პომიდორზე არის აქცია. თორე ყველაფერი ცელოფანი არ გინდა, просто აწონოს. აწონეთ, რამდენი ცალი ავიღოთ? 1-5 ცალი? ხო. ხო, 5 ცალი გვინდა. სხვა როგორ ახარ? როგორი მაყופილი ხართ მუშაობის? და. ნენელა, ვაჭრობა იცი. როგორც გავიგე, ხალხი არ მოდის? არა. რატო ჭამა არ უნდა? იმიტომ ქუჩაშია ვაჭრობა. აა, საჭიროებაზე ნახე რა დღესია. ა ქუჩაში ვაჭრობე? მარა. და ვითომ რატო აქ არ მოდია სუფთა და კარგად? შორს არის ბაზარი კიდე გაჭირებაზე. ბაზარი გახსნის. 2.50-ის. ხო. ხო, 3 ლარი მეც გაიანე. ხო. ნუ კიტრი ფაქტურა თბილისის ხაშურშიც ასე ღირს. კიტრი არის თბილისის ფასად, გენაცვალოს გაიამ, არ გეგონოთ, არ გაბრაზდეთ ხალხო, მაგრამ პომიდორზე არის აქცია. რა გავაკეთო, რაც არის სიმართლეს გეუბნებით. აი ეს ისიც რა არ მომწონს? ხალხს ნახე, ესეთი სუფთა ბაზარია და კარგი ბაზარია და მუშაობა არ აქვს, იმიტომ რომ ხალხი არ მოდის. აი, სუფთა ბაზარია, ქართული ბაზარია, სუფთა არის, მაგრამ კაცისული არ შემოდის. ხო, აი ზოგჯერ ჩეკის ფული ჩვენ ჯიბიდან აძლევთ. კარგი, ქალბატონო. ხო, იმიტომ ой, ყოველ ნაბიჯზე ბაზარი გახსნეს. აი ეს ნომერი კაჩერება რო არის აქ. ხო. აი ხაჭაბურები რო. ხო, ხო, ხო. მიდი ნახე რა დღესია ბაზარი გახსნეს ეგ. იქ არ შეიძლება, შულო, იქ არ შეიძლება. აი ბაზარია, წარიელებია დახელები. ნახე, რამდენი დახელი წარიელია. უნდა ვაჩოქოთ კოკა-კოლა. აა, გენაცვალოს გაიამ.
ჩვენი კვარაცხელია სახეა, ნახე? აბა, ჯიგარი გჯარ. ისურვებთ კარგ დღეს, კარგ ბარაკას. სისუფთავეში შეძენილი ჯობია ყოველთვის. კი ბატონო. მოწესრიგებულ გარემოში. ხო, 1000 იაფიც არის. კი. ნატურალურიც არის, სუფთაც არის და შემოდით რომ აი ამ ადამიანებს ხელი შეუწყოთ. დავამატებ რომ გრილა, გრილა და კაია, სასიამოვნოა. აბა კარგად. კარგად. ხო. მოდი ვიყიდოთ. მოდი ვიყიდოთ ჩემი გოგო. თავარი არხი ბებო. ეხლა ვაშლია ბუწონეთ თქვენ. მე ვაშლზე გადატანდი. არა, დედა. ბებო, წელი დღეთ გახარ მუშაო. მაშინ 5 წალი ბევრი არ გინდა, 4 წალი. ჩვენ არ გინდა. 4 წალი ბებო, მეტი არ გინდა. არ წალი ბებო, მაწალი. ბებო, წელი დღეთ. თქვენ საიდან გადადებით? იმერული კილო გაქვს. იმერელი ვარ, ბებია, მოგეკოლა. აი, ჩვენ გვაქვს საჩუქარი თქვენთვის. არა, ფული არა, საჩუქარი. საჩუქარი დე. აი, საჩუქარი გენაჩალის გაია. ჩვენი საამაყო ბიჭის კოკაკოლას ხო. ვიში, ვიში არის. ხუჩა კვარაცხელიას ფოტოთი კოკაკოლა. ჩვენ გენაცოლე. აი, ღმერთო. თქვენი სახელი ბებო? მე იმერელი ვარ, ისე. ჩემი ფესვები იმერეთი და დალი ბებო, დალი. ქალბატონო დალი, მუშაობა როგორი გაქვთ? აი როგორი გმაყოფილი ხართ ბოლო? არა ბებო, არავინ არ შემოსულა. რამდენი წელია რაც აქ მუშაობთ? რაც მე ქიმიკოსი ვარ და რაც დეიკედა ჩვენი ქიმიური ბოჭკო გამოდი გარედან და მოუყვებით და მოუყვებით. ერთი რამე მაინტერესებს. შუაგულ რუსთავში სტამბოლის ბაზარი რატო ქვია? რამე ისტორია? ეს ისტორიული ბებო, აქ ასეთი რომ პირველად რომ შემოვიდეს ხალხი და ვაჟობდე ის პლუს გარე, ჩიქია გახსა გარე, ახლები და ატყურები სტამბოლიდან შემოტანილი ეს საქონელი ბებო. აა ეწყო და იმის მიღერი და სტამბოლი დერგა. ახლა სტამბოლი აქვს, ეს არის ერთობის ბაზარი. ყველაზე ლამაზი და ყველაზე კაი ბაზარია. ბებო, წავალთ ახლა ჩვენ თორე პიკნიკი უნდა მოვიწყოთ რუსთავს, ხონია ძალიან ლამაზი პარკი. პარკში უნდა მოვაწყოთ პიკნიკი და დაგვიღამდება და. აბა, კაი. საჩუქარზე ძალიან დიდი მადლობას მოგახსენებ და ღმერთმა გითხარს გამყოფოთ. ესე იგი, ეს თქვენი წარწერაა, თქვენი მოფიქრებული, ხო? სიცოცხლის ელექსირია, ჯანმრთელობის დარაჯია, ცხოვრების საწინდარია ვაშლი. ეს გორული ვაშლია? კასპი, შიდა ქართლი. კარგი, წავედი, აბა კარგად იყავით. კარგად. კარგად. დაგვჭა ხახვი, თეთრი ხახვი შევიძინოთ. ხო. ან წითელი, რა ვიცი, ყველი ვიყიდოთ. ოხრა ხუში. ხილი. ხილი. წყალი ვიყიდოთ, რომ გავრეცხოთ. ხო, წყალი რა თქმა უნდა და კოკაკოლა გვაქვს და წავედით პიკნიკით დაწყებულია. ბატონო. გამარჯობათ. ოხრა ხუში გვინდა თუ გაქვთ? რა ღირს? 70 თეთრი. აჰა. პატარა კონა გაქვთ? პატარა. იყოს ეს, იყოს. ის ყოს, კაი დიდი ყონა. აი, ამას ავიღებთ. კაი დიდი ყონა. პარკი არ გვინდა, ამას ავიღებთ და ხახვი ხوار ვიყიდოთ ბარემად. ხო, ვიყიდოთ. მოდით, 1-3-4 ცალი ხახვი აგვიწონეთ, რასაც აიწონეს შევიძენ. 3 ცალი, 2 ცალი გვინდა. მაჩვენე ჯერ ხახვი როგორია, მინდა ვნახო. მაჩვენეთ? ხო. ახალი ხახვი. ხო. ხო, არა, უშავს რა იყოს. რამდენი არის სულ? ვარ 70. პარკი არ გვინდა, პარკიდან ამოვიღე, მომაწოდეთ პარკიდან ამოვიღო. აი აქ სუ, ეს არა გვაქვს ეკოლოგიურად სუფთა ჩანთა მაქვს და იმას ჩავდეთ. დარჩა 15 ლარი და 30 თეთრი. ეხლა პირველ რიგში მაშინ შევიძინოთ ყველი და მე რას დაგჩება. თახ ხილზე გავანაწილოთ. მე მგონი რომ ჩავეტევით, ისე რომ ჩავეტევით კაცო, ორი ვართ, ხო. ხო, შოთის ხური და ვიყიდოთ და არ დაგავიბადოთ. აი, მოდი აი ყველს ხედავ ახლა და კარგი იმერული ჭინტი ყველი ვიყიდოთ. გამარჯობა. გამარჯობა გენერალ. როგორ ძანდები? მადლობა. რუსთავის ბაზრისგან ვართ ჩვენ აღფრთოვანებულები. წესრიგია სისუფთავეა. აი თქვენ როგორ მოწესრიგებული ხართ ზის პროდუქტები? ძეს მასივარში არის ყველაფერი წესრიგში. აი ამაზე გვინდოდა რომ ყველაფერაკა გადაიღეთ ჩვენო. აი ამხელა ბაზარში ნახე თუ ვინია კლიენტი შემოსული. ჩვენ აქ ვაქ არა ჩაულებრივი წესრიგი შემოწმების გარეშე არავინ არ შემოგიშვებს. იმერეთიდან მოვდივარ, მომაქ იმერული ყველი, ნატური კარგი ყველი. უნდა შემოწმდეს და ისე შემოვიდეს. სისუფთავეს ნახულობთ, რომ არაჩვეულებრივია, მაგრამ
კიდე არ ძვირი არ არის 11 12 ლარზე უმუშავო ჩაულებრივი ფასია ჩაულებრივი ფასია მაგრამ არავინ არ შემოდის იმიტომ რომ ქუჩაში ამოიღეთ ხალხო ჩვენ ეს ძალა არ აგონდა თქვენ ამოიღეთ ხმა რამე გიშველეთ ქუჩაში ხრია უაზროდ მიწაზე ანტისანიტარია ამდენი პროდუქტი ყველი შეიძლება განა ქუჩაში დაიყინო. მე რა მაინტერესებს იცით? სურსათის უნებლობის სააგენტო რო ესე თქვენ გამოწმეთ, იქ არ ამოწმეთ? აი, ეგ ვაინტერესებს ჩვენს, მაგრამ როცა კითხვა დაუსვით, ასე გითხეს ჩვენ არ გვეხებაო. აბა ვის ეხება? გვეო, რაღაცა გვიშველეთ ხალხო, კარ ჩვენ გადასახადები გვაქვს, შვილო. ძალიან კომფორტში ვარ, ძალიან კარგი დირექცია გვაქვს, ძალიან კარგი ყველანაირად, ყველანაირად ხელს გვიწყობენ, რომ ჩვენ ვიყოთ მოწესრიგებული. მაგრამ კლიენტი არ აყვავს. და ამიტომ ვარ ძალიან ცოდვა ჩვენში. ჩვენ დაგვიჯერებს და შეგვწინარის ყველი მაგარი. მოდი შემოგვითხოვთ ცოტა ხომ ახლა მომივიდა შენ ლაპარაკი, მაგრამ ძალიან გამწარებულები ვარ ზი. გაია, ნახე, აი ნასტროდებიანი, ცხიმიანი. ხო. სოფლის ყველეს აღერს 12 ლარი. 12 ლარი. მოდი შევიძინოთ ფიქრი. აი ეს ნახევარი კილო. ნახე, არა, როგორ გიყიდება ეს ნახევარი კილო იქნება? და დაიხო რამდენი მაქვს დედა? 15 ლარი მაქვს. ხო, ხო, ნახევარი კილო ვიდი. ნახევარი კილო შევიძინე. ასე რომ მოგგანდით და ქალბატონ ჟუჟუნას რუსთავის ბაზარში აქვს ნატურალური სოფლის რძით მომზადებული თერჯოლის ყველი. 7 ლარი ეს არის. აი 7 ლარი. იცით რა არის? ძალიან სატკენია, რომ აი ესეთი ამბავი ხდება. ძალიან. ძალიან სუდია, რომ აი ყველგან ასაც კი დავინახე, ყველგან სისუფთავეა. რამდენი წელი? თითქმის 25 წელი. 25 წელია? ჯოლიდან მოვდივარ და მივდივარ. მოჩამოდიხარ და მიდი გაყიდი და წახვალთ უკან. რა თქმა უნდა. აი მუშაობის პროცესი გასაგებია, ეხლა გარევაჭრობა არის და აღარ შემოდიან, მაგრამ აი ეს ბოლო რამოდენიმე წელია, როგორი მუშაობა გაქვთ? აი ძალიან ნაკლები შეიძლება. ძალიან ნაკლები კი. იმიტომ რომ ხალხში ფული აღარ არის. აი ხალხს ინდონეზია უჭირს, რომ ყველი დელეგატები შეიქნა. ვერ ყიდულობ. კარგად იყავით. კარგად იყავით, დედაცვალე. კარგად, წარმატებები. ეხლა ჩვენ აღარა გვაქვს საყიდელი ფაქტურად ბოსტნეული და ყველი შევიდინეთ, ხილზე უნდა გადავიდეთ. ხო, ხილი, პური, ხალი, всё, მეტი არაფერი. ფაი მენახე ბებო, რომელიც კალათით დაატარებს თონის პურს. ხო, გოგო ავიხოთ. თუ არ არის თონის პური, მაგრამ ავიღოთ არაუშავს. ბებო, გამარჯობა. ეს რუსთავის პურია? ესეა, რუხი. რუხი, აუ, რა კარგია, მოდი ავიღოთ. რა ხეს? დანახე. დანახე ვარ. ერთი ცალი მოგვეცით, ბატონო. და აი ეს პურის მოგვეცით კიდევ თეთრი. ეს რა ხეს? ეს ვარიუცი. ბატონო. აი ჭირე 2-3. გაიხარე ბებო. როგორ ახარ ბებო ჯარ? იყიდება ბებო პური. აუშავს არვენდური, თავარი არ ჯამთულობა არ მიწყობს. რამდენი წლის ბრძანდებით? 91. 91 წლის ხარ? დიდი ხანია ესე მუშაობთ, ასე დადიხართ. ოჯახში თქვენ არ ჩენთ ოჯახს თქვენ ნახავთ? აა შვილი ყდარი მყავს ბიჭი. 57 წელიწადსა და მე ძალიან მყავს და ორი შვილიშვილი. ეს ყოფნითან სიცივეში ხა ზამთარში ხო იმუშავთ ან გაცივდები წამალ? სიცივეს უფრო ვიტან ვიდრე ამ სიცხეს. ხო რა? სიცხეს ვიდი. ისე ოჯახი გიხმარება დედა? კი, როგორ? კი. რო დაკავებული ხართ საქმით, რატომ ვიყვარ საქმე? რო არ გაჩერდეთ თქვენი? ხოდეს ჩაალაგე გაიაჩემ ჩანთაში, ეკოლოგიურად სულთან პარკს გაგატანთ, არ გვინდა. ჩვენგანაცემას თუ უყურებთ ხოლმე კუტკუნებს თავარ არხზე. კი, როგორ არა. კარგი ბებო, დაგემშვიდობებით, აბა ჯანი მოგწოდ ღმერთმა, დიდხანს გევლოთ და დიდხანს გეშმოთ. ჯანმშობა მოგწესო. კარგად იყავით, კარგად იყავით. გაია, მოდი ხილი ვიყიდოთ რა აი აგე. ხო, არი ავიღოთ. აა, ალუ ჩა ნახე რა кай ბუხოცნებია. ესე ერთი წუთი. გამარჯობათ. ხალბატო ჯან. ალუ ჩა რა ღირს? ალუ ჩა 6 ლარი. აჰა, ერთი ჭიქა. არ მინდა ჭიქით, კაცო, მოიცადე რა ქინა ჭიქი. არა, ნახე როგორ გავაკეთოთ. ორი სალი მსხალი გვინდა და რაც დარჩება აღუჩა გვინდა. 5 ლარი გვაქვს. 5 და რაღაც ხურდები. ა ჩვენე? არ არის პრობლემა. ხო, შემოკარგვა დადიანო. როგორ მიდის მუშაობა?
Ce am văzut? Cum e la el? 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 Cum e la Este egi, ძალიან დიდი მადლობა. Გაიხარით, მადლობთ. კი ბატონო, ჩვენ არაერთხელ ვუთხარით, რომ გარეთ ყიდულობენ ხალხი და აქ არ ყიდულობენ და ძალიან ცუდია და აუცილებლად ვახსენებ კიდევ ერთი ხუთჯერ, ათჯერ. Плюс კიდე, თბილისთან შედარებით უფრო იაფია აქ. Დღეს არის პომიდორის დღე, რასაც დავინახე პომიდორი. ის გამიგია რომ თბილისში შედარებით აქ იაფია, კი ბატონო, იაფია. ძალიან ლამაზი დახრი გაქვთ, ბარაკა თქვენ. Кай მუშაობა. Მადლობთ თქვენ ჯანმრთელობა. კი ბატონო, დღეს ჩვენ კიდე რუსთავის პიკნიკი, რუსთავის პარკში პიკნიკი უნდა მოვაწყოთ. თქვენი ხილით. წავედით. თუ რამე გინდათ კიდე. Ა, всё, ვიყიდეთ ჯანმრთელობა. ბედნიერად, აბა, კარგად გაგანდებოდეთ. Ესე იგი, გაიანე, მოუჩით ჩვენ შოპინგს. Შევიძინეთ ყველაფერი 30 ლარში ჩავეტიეთ. Ორი ადამიანისთვის რაც საჭირო იყო, ფაქტიურად რაც გვინდოდა ჩავეტიეთ 30 ლარში. Წავალთ ახლა ჩვენ რუსთავის პარკში, გავშლით იქ წამოღებული გვაქვს მე და გაიანეს. Კაპიკნიკე რაღაცები და ნუ მოკლედ ჩაუსხდებით რა. ხო, გავწლებით და ვიკაიფებთ გენასალოს გაია. Დღეს ძალიან კარგი დღე გვაქვს. Სანამ წავალ, ერთი ჩემი ლამაზი კოკაკოლა დავლიო, ჩვენი კვარაცხელიას სურათით თავატანე. Sau să parcă picnic de vart. Ho. Mă uit să picnic și da, mă duc la. Și în itri pomidori salate ta ceri, ca hul salat, gemri elida. Mehil stau ceri. Kibat. Manam, sanam David Scrap, manam de ce unii arat helias potoebit, Coca-Cola. Sirțivi. Picnic de gansa cu trebulat, mistre baris, Coca-Cola. Helis asta. Pai, menu marta pe gaiare. Nato, gugu. Modi e la gafsinciu. Modi mi-am scăzut căci mi-au găia. Selfie s-a măxoro, țuani Rusthavis parki dan picnici. Răcai picnici, gva prosta răcaia. Vai me. Da vii gale. Vai me, vai. Răcaia. Madonna, Madonna Isvenes. Răcaia, gogo aluța. Răca cărbia, ho. Poginda. Voi da. Vai me. Vera mult de ha. Mede. Au ha caia ha. Gaia ne aru ce suhte ba pole mede. Vai me. Aia se visoare ne pentru Rusthavis parkshi. Rusthavis bazari gamoviaret. Ehlam tsvebit na ese gemriela chan hubar.